მემინდა მაყურებელს შევახსენოთ და თქვენ უყოლეს რომ პარლამენტი როგორც საკანონმდებლო ორგანო და ეს ინსტიტუტი თქვენ ქვეყანაში არსებობდა თქვენი ქვეყნის ბრწყინვალების ხანის დროს ანუ მეფე თამარის შექმნილია და ამ გზას მიუყვევი დღემდე ჩვენ ცხოვრობთ სამშობლოში რომლის დიდებულება ვერავინ ორასდროს ვერ წაშალა იმ დროს როდესაც ჩვენ ქვეყანას მართავდა მეფე და თანაც ქალი ჩვენ ნუ ვიკამათებთ იმაზე რანაირად შეიძლება უნდა რანაირი უნდა იყოს ჩვენი საკანონმდებლო ორგანო ჩვენ უნდა ყველას ჰქონდეს ერთი მისწრაფება როგორ უნდა შევცვალოთ ჩვენი ქვეყნის ბედი სასიკეთოს მე მჯერა რომ ქართული ხალხი არის ბრძენი გააკეთებს გონიურულ არჩევანს და აირჩევს ისეთ ხელისუფლებას რომელი ხელისუფლების დროსაც დადგება საქართველოს ხელმეორე ბრწყინვალების ხანა რომელ ხანასაც ესე ხურალად ეროდება ჩემი ქართველიერი ამ ხნების განმავლობაში და რომელი იმედიცაც ჩვენი წინაპრები განისვენებენ და ისინიც ელოდებიან იმ დროს როდესაც თავიანთი საძვალეები გაიხსნება და იქიდან ჩვენი ქვეყნის ბრწყინვალებაზე ისაუბრებს მთელი მსოფლიო ამ იმედს დაგიტოვებ და დაგემშვიდობებით მომულა შეხვედრამდე პარლამენტში დიდი მადლობა